რო გაიზრდები, თუ ცოტა მჭამელ გოგოსთან ერთად იქნები, McDonald's-ში არ შეხვიდე. გამარჯობა მეგობრებო, დღეს გვექნება ცოტა განსხვავებული ვიდეო, მაგრამ ძალიან საინტერესო, ამიტომ დარჩით ბოლომდე. თქვენ რო დაგვიწერთ ნამცხვარი, რო გითხრას რომ ნამცხვარი გასინჯეთო, დღეს გვაქვს დესერტები, ხო? საინტერესო ვიდეო გამოვა დღეს ძალიან, ამიტომ დარჩით ბოლომდე, გამოიწერეთ არხი და დავიწყოთ. დანი, ყველაფერი გამოვიძახეთ. McDonald's-დან გამოვიძახეთ, სამივე დესერტი არის McDonald's-ის, cheesecake, tiramisu და ბრაუნი. მაგრამ შეეშალათ. შეეშალათ, იმიტომ რომ cheesecake გვინდოდა კლასიკური მარწყვის და ეს არის უბრალოდ მარწყვის, სხვადასხვა მოკლედ და არ აუშავს. დანიელ, რომლით დავიწყოთ, მითხარი, შენ გასინჯვა დაიწყე და მე რაღაცების თქმა მინდა. tiramisu ალკოჰოლის გარეშე არის დანიელის გამო. ეხლა გავსინჯავთ და ვნახოთ აბა რა არის. რაც შეეხება ფასებს, აი ეს პატარა ნაჭრები დაახლოებით 6-7 ლარი ღირს ერთი ცალი. მართლა? 6-7 ლარი ღირს ერთი ცალი რა. ეს ბრაუნი, აი ეს ღირს 6 ლარი დაახლოებით. დანიელ, რო გაიზრდები, თუ ცოტა მჭამელ გოგოსთან ერთად იქნები, McDonald's-ში არ შეხვიდე. სადმე უფრო იაფიანი ამბავი ნახე, იმიტომ რომ ძალიან ძვირია. მაგრამ რესტორანში. კაი, შენ შედი რესტორანში. მომისინე, გემრიელია? აი ძალიან გემრიელი. ხო, tiramisu მაქვს ბევრჯერ ნაჭამი. მე შენ პირველად გასინჯე, ხო? მე უკეთეს tiramisu მიჭამია. ზონა საერთოდ იცი რა არის? დედამიწის არც ერთ წერტილზე tiramisu ისეთი დაფასებული დესერტი არ არის, როგორც ცენტრალურ თბილისში. მე უწუპუწუ ბაზარია, მაგრამ ეს tiramisu იმსახურებს 7-იანს. მე 10-იან. შენ ისეთი აღფრთოვანებული იყავი, ზუსტად ვიცოდი რომ 10-იანს დაუწერდი. 10-იანი? მოკლედ, კარგი tiramisu-ა ყოჩაღ McDonald's, ფასი ძვირია. ბრაუნი? მიდი. ამათა, აი, კაკაოს შოკოლადი რო არის აგერ, ხო იცი? ხო. აი, ეგეთი გამოაქვს ზუსტად. ანუ კაია თუ ცუდია? ხილის აქვს. კაია თუ ცუდია? კაია და. ეგეც მოგეწონა? რამდენად მოგეწონა? tiramisu ჯობია თუ ეს ბრაუნი? ეს ბრაუნი. ეს ბრაუნი უფრო გემრიელია? კიდევ ისი გემრიელია? მე ხელით შევჭამე. როგორც გეკომფორტულება, ისე უნდა ჭამო საერთოდ ყველაფერი, გარდა ხინკალისა. ხინკალი როგორ უნდა ჭამო? რა ვთქვით? ხელით. ხელით. რამდენი ძმა? 5? 10? ხო. დანიელის აზრით, ეს ბრაუნი იმსახურებს 10-იანს. პირველად გასინჯა. ბაბა, თუ არ მომეწონება? თუ არ მოგეწონება, უნდა გაანადგურო, მიწასთან გაასწორო და თქვა, რომ არ არის კაი. ჩვენ მიკერძოებულები არაფრის მიმართ არ ვართ. არ მომეწონება, ძალიან დასად გადავაგდო. კიდოს და მე რომ მორჩევით, მე გადავაგდოთ. აქ და. ანუ ვინც არ გვიყვარს, იმას ვაჭამოთ. ხო, ჩემი აზრით, ეს ბრაუნი ძალიან კარგია გემოთი. მე დანიელ 8-იანს დავუწერდი. მე 10-იანს. ხო, მე 8-იანს დავუწერდი, ჩემი აზრით 8-იანია, სხვაგანაც ვახსენე, რომ სხვაგანაც გამისინჯავს თქო და მართლა გემრიელია, უბრალოდ 10-იან უკეთესი ბრაუნი მიჭამია, მაგრამ ერთ-ერთი საუკეთესოა, რაც გამისინჯავს. ამიტომ ან გემოების ამბავში მაქს ყოჩაღ, მაგრამ ფასები არ არის თლად ის, რაც უნდა იყოს. მოკლედ, ჩვენს არხზე შეგიძლიათ მოიგოთ PlayStation 5. ჩვენი ბაზე, აი დააჭირეთ ესე, ჩვენ ვიდეოებს აი გადაგიშლით, აი კიდე ჩვენ ვიდეოებს დააჭერეთ და აი მე ესე ამოგიგდებთ PlayStation 5-ს. ჩვენს Facebook-ზე უნდა გადახვიდეთ და აპინული არის ვიდეო, სადაც ნახავთ ინსტრუქციას. და აი ეს სადღაცას ამოგვიგდებს. ამოვანათოთ? ხო, ამოვანათებთ. სადმეა იქ ამოვანათებთ, ჩვენ Facebook-საც ამოვანათებთ, Instagram-საც ამოვანათებთ და ლინკები აღწერაშიც იქნება. ხო, ლინკები იქნება აღწერაშიც. მოდი ახლა ეს cheesecake-ი გასინჯული გაქვს. აბა დანიელის პირველი მცდელობა cheesecake-თან. მას არ მომეწონა. რატო? არაფერი არ მოგეწონა? არა. რამდენი უნდა დაუწერო? სამ. მთლად ეგრე მიწასთან ვერ გავასწორებ 3-იანის გამო, მაგრამ იყოს 5-იანი. არა, არ არის რა. ზოგადად მიყვარს cheesecake-ები, მაგრამ ეს cheesecake არ არის, რაც უნდა იყოს. 3-იანი დაუწერა დანიელმა, მე დაუწერა 5-იანი. დანი, იცი რა მაინტერესებს? წინა ვიდეოზე რომ მსოფლიო ჩემპიონატზე ვილაპარაკეთ, ხო იცი? ჩემი მესი უკეთესად ასპარეზობს ვიდრე შენი რონალდო და ხო არ გადმოხვიდოდი აქეთ რონალდოს მხარეს, მესის მხარეს. ცოტა მიყვარს, ორივე მიყვარს. უფრო აი ახლა მსოფლიო ჩემპიონატი როა ვინ გინდა რომ მოიგოს? ორივე ვერ მოიგებს, ან ერთმა უნდა მოიგოს, ან მეორემ უნდა მოიგოს და რომელმა მოიგოს, აბა?
რონალდო იღებს და მინდა. არა, რონალდოს არასდროს მოუგია, იცი? მსოფლიო ჩემპიონატი არასდროს მოუგია. ეხლა აქვს ბოლო შანსი, რომ მოიგოს, რა ვიცი, თუ 60 წლამდე არ ითამაშა ფეხბურთი, მაგრამ არ ამგონია. თუ მოიგებს, ჩემი ათა გადუხვევ. თუ მოიგებს, ამის შემდეგ რონალდოს უბალეშიგებ. დანი, მოდი ახლა საბოლოო შეფასება ვთქვათ. ბრაუნი აი დაგები. ძალიან კაი იყო, ტირამისუ ძალიან კარგი იყო, რეკომენდაციას უწევთ ამ ორის გამოძახებას და ჩიზკეიქს ვერა, იმიტომ რომ ჩვენ გემოვნებაში ვერ ჩაჯდა. დანი, საბოლოო ჯამში გამარჯვებული არის ბრაუნი. ყველაზე მაღალი შეფასება ბრაუნმა მიიღო და მართლა ძალიან გემრიელია. ფასი დასაწყისში ვახსენე, ძვირია, მაგრამ გემოს ვაფასებთ და გემონური თვისებებით ძალიან კარგია. შენ პირველ ვიდეოში თქვი რომ გინდა რომ ყავდეს 500.000 გამომწერი. ეგ ყველაფერი რო ნახოთ წინა ვიდეოებს უნდა უყუროთ. დანიელმა თქვა რომ უნდა ავიდეთ 500.000 გამომწერზეო და დანი, ეგ რომ მოხდეს რა უნდა გააკეთო? უნდა დაილაიქოთ ყველამ და უნდა დაილოდოთ ჩვენს ვიდეოებს. დაგვიწერეთ კომენტარებში მსოფლიო ჩემპიონატზე რას ფიქრობთ, აბა თქვენი ფავორიტი რომელია? და კიდე შეუძლიათ დაგვიწერონ რა გამოვიძახოთ შემდეგისთვის, ხო? მე ორი ვიყურს. რა ორი? ნეიმარი და რონალდო. ნეიმარი ბრაზილიაში თამაშობს, იცი? ხო. და რონალდო პორტუგალიაში. ხო, ვიცი, მაგრამ აი გუში წივიყავით მათ. სად? აი გუში რო ვიყავით მე რომ მითხარი. დინამო სტადიონი ნახა დანიელმა და არ იყო იქ ნამყოფი და აუხსენით რომ აქ თამაშობს ჩვენი ეროვნული ნაკრები. დანი, დღეისთვის დავასრულოთ? დღეისთვის დავასრულოთ, დაიმშვიდობე და კარგად აბა და შემდეგ ვიდეოებს უყურეთ. კარგად იყავით, ნახვამდის.